შვიდობა მოგცეთ ჟურნალფასო რადიო მსმენელებო მერთმა წყალობა და ყურთხევა ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ნებების შესახებ დღეს გქსურს თქვენი ყურადღება გავამახვილოთ ერთ-ერთ უმთავრეს ძირითად ნებაზე რომელიც ადამიანს ებძვის ეს გახლავთ ეგოიზმი როგორც შემდეგ უკვე მოთ ნახავთ ის არის ფაქტობრივად დედა და საკვეبي ყოლა სხვა ნებებისა და ბოროტებებისა რომლებსაც ადამიანი თავის ცხოვრებაში ჩადის ამდენად აი ამეგოიზმის ნებას, ცოდვას უნდა მიექცეს უდიდესი ყურადღება, ვინაიდან არასორი გაგება სიყვარულისა საკუთარი თავისადმი წარმოშობს უამრავ manquerებას და ეს manquerებები კიდევ სხვა manquerებს ჩემ გასწოთ ალბათ რომ კრისტემ როდესაც საუბრობს საკუთარ თავის სიყვალულზე ამბობს რომ რომასა უყვარდესო სულითвисиი მან წარიწყინდოს იგი და რომასა ზუდე სულითвисиი ამასოფელსა ცხოვრებით საუკუნო დაემორჩოს იგი და ახ სიტყვა სული მეემართება ძმამდადანო ცხრობას და ის ვისაც მეტისმეტად უყვარს ცხრობა და საკუთარ თავი ასობრივად ნადგურდება პავლემოციკული როდესაც აღწევს ბოლო ჟამს ადამიანისტვის დამახასიათებელ ნებებს მათ შორის უპირველეს ესე იგი გამყופს ეგოიზმს ხოლო ესე უწოდეთ რამეთუ უკ ნასკნელთა ღერთა მოიწინენ ჟამნი ბოროტნი და იყვნენ კაცნი თავის მოყარე ვერცხლის მოყარე лах თაუმოთნე ამ პარტავანკ მოбар მამა დედისა ურჩ უმატლო უღილს უყარულ ესე იგი წმინდა წერლი და ეს ორი მონაკვეთი წმინდა წერლიდან წარმოადგენს იმ დიდ სიავეს გამოვლენებას ჩვენს სულიერ ცხოვრებაში რასაც მოაქვს ადამიანისათვისそれт რომ эгоизმიസ് ვნებას ამიტომ შეეცდებით აღწეროთ ის მის თვითესებები, როგორია ის რა არის ზოგადად ეგოიზმი და რატომ უყვარს ასე denn თავი საკუთარი თავი ადამიანს არასწორად და არა ისე როგორც ამას მაცხოვარი ბزانებს. რომელსაც უყვარდეს სული თვითის цаრი წმინდოსი იქ და რომელსაც ზუდა სული თვითის მან სოპოსა ცხოვრებას საუკუნო დაიმარხოს იქ. ესე იგი, სიყვარულს აქვს ძმონ და დანო اورگواری گاگبا, ესე იგი, ერთი როდესაც სულითვისი цаრეწმინდოს და მან აცხონოსიგი, ეს არის ის სათნო და მისაღები და ქრისტეს მწნების მერი სიყვარული, როდესაც ის ებძვის თავის مانკიერებებს, თავის ხორციელ مانკიერებებსაც, რომლებიც თავის ხორცი უდინდება და იმ ეგოიზმის სიყვალულ და ნოხორცის საპირისპირო სიყვალულს ავლენს. ხორცის შეულის სიყვალულში კი წმინდა მამები ყოველთვის გულისხმოდნენ, რომ ადამიანს უყვას თავის თავის მოვლა, ებრალება ხშირი შემთხვევაში ის და აქეთა გამოდინARE მის დასკვნებს ესეთი აზროვნებით და სულიერით, სწორედ აი ამ ეგოცენტრიული კომპარეოპიდან და შეულის უაზრო დააციყვარულიდან გამოდინარებს. თავად ეს სიტყვა ეგოიზმი ამდასტურებს, რომ ის არის საკუთარი თავის გადაჭარბებული სიყვარული და წმინდა ნიკიტა სტიტატის მიხედვით ეგოიზმი არის შეულის უაზრო სიყვარული. თუ ქრისტიან სააგს ეგოიზმი მაშინის შეულის მოყარულია, ამბობს წმინდანი. ან ფაქტ მიაქციეთ ყურადღება დიდი მნიშვნელობა აქვს. ანუ სად სიყვარული ერთის ხრივ ფიქრობს ადამიანი თუ ესე იგი ეგოისტურად ყავსო, მაშინ ის შეეულის მოყარული. ანუ საკუთარ შეეულის ფუფუნებაში ყოფნა უნდა, კომფორტულად უნდა ყოფნა, არ უნდა რომ შეაჭიროს ის მარხვით, ლოცვით, ასკეტიური ზოგადად ცხოვრებით და ეს აღშორებს მას ღვთის სასუფევოს და თავად ღმერთსაც. როდესაც ადამიანს უყვას მეტისმეტად საკუთარი შეეული, უგულებელყოფს შემდეგ ღმერთს და თანამოძმეებსაც და მაშინ ვამბობ ჩვენ ძმამ და დანო რომ ესე იგი э, эгоистиა ეს ადამიანი და ამ ნებით არის მაგალითად შეპყრობილი. წინდა მაქსიმედ ხსარებულიც ამბობს რომ ეგოიზმი არის შეეული სადმი ვნება. ესე იგი, ნუ პრინციპში ჩვენთვის ეს ყველაფერი გასაგებია, თუ გვართ უსაზღუროთ საკუთარ ის შეؤولის მოყარულები, ესე იგი შორდებით ამით ქრისტეს მცნებებს. და ამავე დროს შორდებით მოყვასაც, �������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������������� ჩვენი ოჯახის წევრები აღარაფერს ვამბობ ზღვაზე მეგობარი იქნათ ესავია თუ კოლეგა სამსახურში თუ ასე თუ შემდეგ და ასე შემდეგ ჩვენ დავინახავთ რომ ეს ადამიანები რომელსაც მხოლოდ თავისგენი თოხნის ის უკვე არის ціна авдегобаші როგორც христівських небебтан, а також мас екнеба проблемები მოყვასтан мимртებაში. з етом есвнеба, რომელიც маші гамовлинда егоїзми сахит, რომ ყველაфери масурсу, פרו метисурсу, видре схвас და схვისი განსაცдельсату, схვისадми ზогадад აкс 0 რეагиреба, ცხადია, ეს არის უديدესი цოდო. ახღოლა ზოგადად ჩვენ შეგვიძლია ვთქვა რომ მინდა მამების მიხედვით ეგოიზმი არის ხეულის ממარტ ვნებიანი და უაზრო თფიალი რაც ეწინააღმდეგება იმ ჭეშმარიт სიყვარულს და თავშეკავებას რომელიც ჩვენ ხმერთმა გვიანdelta ეგოიზმი სიყვარულის და თავშეკავების საპირისპირო ცნება ძmainWindow დან да хშირат amas verarkova ave da verarkves da arsul zalbat gaarkvos adamianma romelis aris amits shemgropeli tskhadia arguliskhom chven egoizmshi s kheuzes zrunvas ragat fiziologu parglepshi nu ak saubaria tu akhla avad gavkhtebit ratkomauda unda ganveqlnot mevidet ekimtan es suskhva ramia ак саუბარია მეტის მეтат ვნებიან სრულმასე საკუთარ შეულზე და საკუთასულზე ანუ راسгулиສົებთ მაგალითად ზეთმეტი ფუფუნების მოყარულობა ან კარგი მე ზეთმეთად გაប្រანჭული ჩაცმა ან ზეთმეტი ჭამასმა და თან ისეთი გემოვნებიანად ფუპუნებს რაც მოითხოვს ეს ყველაფერი ზღადია ადამიანის სხეულს ადუნებს ასკეტური მოღვაწეობრივი ცხოვრებისათვის და პირიქით მას ხდის ესეთ უძლურ მონასაკუთარი ვნებებისა წმინდა მაქსიმე როდესაც განიხილავს აი ამ ეგოიზმის, מחასიათებელ თვისებებს ასეთ რამეს წელს, რომ ქრისტიანი ავნებით ემონებას შეოს და საკებს მადლს იკლებსო. ანუ ხედავთ ესე იგი შეؤولის დამნები და ასევე საკებსაც ემონება და ამის შედეგად, რა თქმა უნდა, მადლსაც იკლებს და ნერულა სიამონების მოყარეობის უფშკში ეშვება. ან გადა ეგოიზმის ნება უბიძგებს ადამიანს პრომედად და ინტერესდეს საკვეების მიღებული სიამოვნებით და ვხედავ ჩვენ ხო აი ჭამას მისადმი როგორი ნება გვაქვს და სუფრებს და როგორი როგერები ვართ და და სხვა სურულების დაკმაყოფილებაც შემდეგ მოყვება ამას სურვილი ეგოიზმის ნებით ადამიანი კპირატესობა სანიჭებს შეულის შვებას სათნოებით მიღებულ ტკვილზე მეტად და უბიძგებს ადამიანს არ განიცადოს ის ტკვილი საკვებით და ამგვარად სულს ზღადია აშორებს აი იმ ასკეტური სიხასტური გზისაგან რომელიც არის მთა მამის მiernანდერზე მთა გრიგოლ სინელი ცამბობს ამას რომ ეგოიზმის ნებ აღმაディベჭდება ხვა დღეს მსურველთა სულშია და ნიკიტა სტიფანდიკი მას ახასიათებს რომ ყველაზე ცივი ვნება არის. ესე იგი, საწვისები ჩვენი აი ამ სულიერი მანქერებისა სწორედ რომ აქ უნდა ვიძვეთ. ეგოისტი ადამიანის საგულისმეზეთი მაგალითია გუგრილი მდიდარი ხომ რომელიც сахарებაშია нахсенები ის ეს ფიქრობს ნახეთ აშენოს ახალი შენობები მოაგროვოს ქონება და შემდეგ თავის უს უთხრას რომ სულო გაკუზ მრავალი კეთილი დაუნჯებული მრავალთა წელთა და განისვენე ჭამე და სვი და გაიხარე ესე იგი ეგოისტი ადამიანი ფაქტობრივად მას არ აინტერესებს სულის კურნების ღმერთის დიდება არც მოყასის სახელება მას ხოლოდ ერთი რა მაინტერესებს საკუთარ თავზე ზრუნვა, როგორაც ვია, როგორ გამოიყურება, რას ჭამს, რას სვამს და სრული პრობლემები დიდად აღარ ამარდებს მას და რაც უფრო დრო გადის და მას არ აქვს ეს ყურადღებას მითუ პრო ძმანდანო ის ხდება უფრო მეტი ვნების მქონე. წმინდა მამების მიხედვით, ესე იგი, ეგოიზმი არის რედიტობისთვის წინსulis დამაფკოლებელი. ანუ ის ხელს უშლის მამდა, ანუ ადამიანს, რომ საქმეებში ქრისტეს ცნებები დაიცვას. ეს ნეულება სხეულის უკორნებელ ნებაში გადადის და სულის ხრვალება ფაქტობრივად ყინულად გადაიქცევა და ნებით ცხოვრების წესი იწფეს და წარმოიქმნება ნამდვილად გულისტკენების სხვა და სხვა სნეულებისა სულ სჭირდება ბზოლა, ქრისტეს მცნებების დასაცავად და არა ფუფუნება და მსუნველობა ზედმეტი მასზე და აი ამ ვნებებისაგან გასათავისუფლებლად კი წმინდა მამი ყოველთვის გვერჩევდნენ თავშიკავებას. ავიღოთ ესეთი მარტივი მაგალითი ძმამი და დანო, რომელიცაც wart ოჯახში. აი არის დაუშვოდ ალაღაც ખილ სიტყვაზე თქვა ანუ რაღაც საკვები რომელიც უნდა გაიღოს ყველასე ხო და ჩვენ მაგალითად ორი ვარიანტი აქვს მოქმედების ხო ერთი არის რომ ვიღაცას აკლდება ერთი არის რომ ჩვენ შევჭამთ და სხواس დააკლდება ოჯახის წევრს იგივეც მას და ას შობელს თუ შვილს თუ ასე შემდეგ და მეორეში თუ ვიკლებ და პიკრო გადამოხდა დიდი ამბავი თუ არ შევჭამე და ჯობია ჩემაცмам და ჩემ ოჯახის წევრმა შეჭამოს ამითი ჩვენ მოვიპოვეთ مالს ხედავთ როგორ განსხვავება ერთი შეხედვით თითქოს და ყოფिती სურათია რომელიც ყოველდღურად ჩვენ ცხოვრებაში ხდება მაგრამ რამხელა შინაარსი დება აი ამ პატარა მაგალითში ხო ადამიანი ფაქტობრივად მე უკვე კრესტასმ წნები შემსრულებელი ხდება და აშურად და აი იღო ვაშლი ან ბანანი სიტყვაზე თქვა სახში და რომელიც მან დათმო საკუთარი მოყასისათვის. აქედან იწყება ღივდება ძმამ დაანო სათნოებები. ადამიანი თავში კავებული მას მადლი ეძლევა და მადლის შეთიგად შემდეგ ყოველვე ისიც, რა თქმა უნდა, ამ ქვეყნიურიც რამდენიც მას ჭირდება და როგორ ჭირდება ამას ხმერთი მას არმიაკლებს და 100 წელადაც მიუგებს, ვინაიდან უფალი არავისთან ვალში არ რჩება zaman დადან. წმინდა ივანი კიბის აღმწერელი ცამბობს ეგოიზმის შეცხებდა ის ამბობს, რომ ეს არის ედგვარი საბურველიო, ის არ უშვებს სულს კურნებისთვის და სულის სიღმეში არსებულ ნებებს უმალავს ადამიანსო. დაეგოიზტ ადამიანს არ სურს აიამ საკუთარ ის თავის დანახვა, არ სურს აიამ სულიერის სიგლახაკის შეგზნება და როგორც მინდა мамები ამბობენ ხოლმე,それთრომ ბროტების სათავე და ბროტების დედა გახლავთ აიამ ეგოიზმი წარმოშობს. უპირველეს ყოვლისა იმ ვნებებს და გულისტკნებს, რომლებიც შემდეგ უკვე აი ესეთ დასპარეზე კადის ადამიანის ცხოვრებაში და მას უკვე ნაკლებად აინტერესებს პრობლემები. რაიწება ამ დროს ფუფუნებისში ყოფი მოდუნებული ადამიანი ფიქრობს, რომ მას უფრო მეტი სიამოვნების მიღება სურს. ამას ცხადია, ოჯახი მის საშუალებას არ აძლევს და ვერ აძლევს იმის გაკეთებას, რაც მას უკვე მოთხოვნილებები გაუშთა. ცხადია, ოჯახის წევრი დაუშვად მეუღლე აკაცი რომელიც ესე ფიქრობს რომ მას მეტი სიამოვნება სურს რომ თითქოს და ხან მოკლია ეს ცხოვრება და ვაგროვებული აგერ შეიძლება დროც ატარო კარგად და ამას ამის საშუალებას ოჯახი არ აძლევს შემდეგ ადაბიანით გამს ნაბიშს რომ მიდის ბრუშობს და გონია რომ ამით უფრო მეტი სიამოვნებას მიიღებს ამ ცხოვრებიდან სინამდვილეში წადია ეს არის ყველაფერი წარმავალი წამიერი და ამას ამით კარგავს ولافيرز მამდა და ნუ ჯერ პირველი ყოვლისა მადლს რაც არის მადლს დაკარგვა უკვე სულიერ სიკტილის ნიშანი და შემდეგ უკვე ზღადია ფიზიკურადაც გდება ამიტომ წმინდა მამები სწორედ ამიტომ გვეუბნებიან რომ ის არის სათავე ხედავთ ერთი შეხედვით რომ პუნებავ რა შეიძლება მომიტანოს მაგრამ განვითარდა აზრევი თუდათ და მოიტანა ის რომ ოჯახში პრობლემები, მეუღლესთან პრობლემები, შვილებთან პრობლემები, ან დაუშვოთ ავიღოთ სმელი პურის ჭამელი კაცი, რომელიც ღედაღამ ქეიფობს, ხო? და ამითი რა თქმა უნდა ის ოჯახს ავნებს. მას ის შემოსავალი რაც აქვს, ხო? ღედაღა მილიარდტელი უნდა იყოს კაცი, რომ გეყოს და ღვანდელი ყოფიდან გამომდინარე, ჩვენი ყופה იმდენად ძიმია ის უგორათ რომ ეხა ადამიანი ყოველთვის როცა კეიფის ხასიათია, ამით ეკონომიურათაც ზიან საყენებს, ოჯახს და ხათი აქ იწება უკვე პრობლემები. ამაზეა საუბარი. ის ხორმუცელობა, ეს თავისის კუჭის მონობა მიყანს ადამიანს იქამდე, რომ თავის ეგოიზმით გამომდინარე ეს ყველაფერი მიყანს პრობლემებამდე, რომლებიც ხშირად შემდეგ უცუდად თავდება. да эгоизმი არა მხოლოდ დედა ადამიანების არამედ ვნებიანი გულის თქმების დედაც არის და გემოთმე ყოლეობის გულის თქმა შემდეგ წარმოშობს გარყვნლების გულის თქმას როგორც გითხარით ამაოების გულის თქმას ანუ ამპარტავნებას შემდეგ წარმოიქმნება მრისხანებად წუხარების გული ღზნები რაღაც შურის გულის თქმები და სხვა და სხვა მესი ღადია, მესი ხანება, წუხარება და შეიძლება შემდეგ კიდევ უარესი, ბიჭებო, ხთეს ეს სწორედ რომ მესი არასდორი სულიერი მდგომარეობიდან გამომდინარეობს ამან და ისიხიოს პრესვიტერი ესეთი ძმინდანი გვასავლს რომ ეგოიზმზე დედი სიავე არ არსებობს. ეგოიზმი დედა რომელიც ბერშვილ შოპს. მესი შვილები არიანო გემოთ მოყარეობა არყვნილება, შური და მათი წويرვალი არისო ამ პარტდავნება. ეგოიზმი შეпробиლი არის დაბრმავებული, რადგან არ შეუძლია სამყაროსა და ისტორიის მართველი ღმერთის ენერგიის დანახვა. აი ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ასეთი ადამიანები ხედავს მხოლოდ საკუთარ თავს და მის მიღoa, ვერავის და ვერაფერს ვერ ხમેც ხედავს ვერ სხვა ადამიანებს. იგი არის კასთმოძულეც ამ ამ კუთხით, ღმერთმოძულეც და ამიტომ გვასწავليز მთა მამები რომ ნუ იქნები ეგოისტი და არ იქნები კასთმოძული და არ ღმერთმოძულეო. აი ესეთი პირდაპირი კავშირები ჩვენ ცირეოდენი მაგალითები მოუყვენეთ ამისი და ამითი დაგვანახა უფალმა რომ არის ესეიოლი გინდოდეს კაც ყველაფერზე მე მინდა ჩემია. ეს არის ძალიან მავნე და ძალიან დამძიმველი და ძალიან მძიმე შედეგების მომტანი და აქეთენ გამოსავალი ყურნება რა არის? ეს არის ახლა ჩვენთვის ამოსავალი. დავინახეთ რომ ეს ცოდვა არსებობს ჩვენში, მას შეუძლია განვითარდეს და სხვა ცოდვები წარმოშოს და ძალიან ძიმეც და როგორ განვიკურნა? საჭირო პირველ ყოვლისა ადამიანის განთავისუფლდეს აი ამ საშინელი ვნებებისაგან, ანუ ყველაზე ავი ეგოიზმისგან. ნუ როგორ გავთავისუფდეთ ადამიანებმა რომ მოიშოროს ეს ეგოიზმი, ზუსტად დაინახოს უნდა პირველ ყოვლისა, ის დაფარული და მიჩუმებულივნები სინანული უნდა გამოხატოს და ამ სინანულით უნდა ჯერ ყოვლისა როგორც გითხარით, დაინახოს ეს თავის მდგომარეობა, დაინახოს როგორ მ იმ ძიმ მდგომარეობაში აყენებდა არამხოლოდ საკუთარ თავს თავისი არასწორი სიყვარული, არამედ მოყვასთან მიმართებაშიც როგორი იყო და არაფერს მომბერო ხმეთთან მიმართებაში, რომელიც საერთოდ დავიწყებული აქვს. და ასეთ ადამიანმა 100 წელიწადო მიწოცხロス და წრემლი არ დახوارობს მამდადან 100 ანბოც, მითხრა ივანი კიბი სამხზერელი და სინანული არ გამოხატოს, უნდა ვიცოდეთ რომ მისი კურნება შეუძლებელია. კუნება უნდა იყოს ممართული იმის, რომ ადამიანმა განაგდოს ეგოიზმი. ეს ხდება შემდეგი საშუალებებით. საჭიროა ადამიანს კონდეს თვითوارყოფის უნარი. ნუ, ანუ არ დაიზაროს, არც მსხვერპლის გაღება, არც ღვაწლი ქრისტეს მცნებების დასაცავად და მოყვას ისათვის. პავლემ ოციკული ხომ ამას გვასწავლის, არამედო არ араესავს რუნა ამისათვის, არცა უფათიოსნე სულისა, ჩემისა შემიდაცხავს თავი ჩემი ვითარცა არა აღვასულეს რბაი ჩემისი ხარული და მსახურებאי, რომელი მოვიღე უფლისა იესო ქრისტისაგან, წამებად, сахарებאיგი, მადლის საფთისაი. ანუ ქრისტიანი, რომ განიკუნოს ეგოიზმისაგან და იმავდროულად სხვა თამდებნებისაგან, საჭიროა გაიღოს მსხვერპლი უნდა გააკეთოს იმისათვის, პირისპირ, რასაც ეგოიზმი ითხოვს. დაそれთ აი ამის შედეგად იწება ძmainWindow-დანო კურნება. აგრეთვე გონება უნდა იყოს მიმართული ღვთისკენ. ეს ხდება ლოცვით, მაკუნებელი მოძღვებით, ანუ მართმენდებული სწავლების შემეცნებითა და დაცვით, რასაც ხაც ეს მართმენდებელი ტრადიცია და ეკლესია გონება როცა შეიგძნობს რომ აი ამ სახთო სიყვარულის სიკვებებას რა არის ჭეშმარიტება როგორი სიდიადი აქვს მას მაშინ ის თავისუფდება აი ამ ეგოისტური ნებებიისაგან და მოიპოვებს იმ სულიერ სიმამაცეს რომელიც ასეთ მნიშვნელოვანია მის ცხოვრებაში ადამიანის ცხოვრებაში ანუ ვთის ჯულის შემეცნება ხვდ ის небеის датцо. Амистри саჭიროა, რა თქმა უნდა, თანმიდერულად უნდა მიმართოს ადამიანმა ამ კურნების პრინციპს, რაცაც ქვია ჭეშმარიტი სიყვარული. ეგოიზმიკი არის საკუთარი თავისკენ მიdreкиლი ადამიანის მიმართულება. Амитом саჭირო არის რომ ყოველას ისთვის გული გავხსნა ჩვენ ამ მეზნე ადამიანის ხერპლატუნდა გაიღოს ყველაფერი რაც იწევს შეეულები შვებას ხომ ამ გარმცხობებს იღებს წმინდანები ჩვენ ხედავთ მაცხოვრებაში საოცარსი წმინდა ისინი ფაქტობრივად ყველაფერს თმობდნენ მოყასისათვის და ღვთისთვის ბოლო ლუკმას აძლევდნენ ხვალ ბოლო შესამოსელს უყოფდნენ მათ იმიტომ რომ ისინი ფიქრობდნენ რომ ამ ქვეყნიურად მაინც ყველაფერი ამაუდა წარმავალია და სასופებელი ხთისა კიდე მოსაპოვებელი და შედეგად ადამიანი მოიპოვებდა კიდეც სასופეოს ეს იყო ის სიყვალის ჭეშმარიტი გამოვლინება რაც წმინდანებს ახასიათებდა ისინი თელთავის ხორებას წירავდნენ სხერplats ხთისა და მოყასითაც და ეს ეხებოდა მათი სულიერი ცხონება და წმინდანات შემდეგmodelVersion ს გარდა თუნდა განვავითაროთ ეს ედგვარ წმინდა სიძულვილი ასე ვთქვათ საკუთარი თავის მიმართ ანუ საკუთარი ვნებების რომლებიც ჩვენში არის ჩაბუდებული თუ ეს სიძულვილი ჩვენ არ გამოხატეთ ცხადია ჩვენი სულიერი ცხოვრება არ იქნება ისეთი წარმატებული ეს ვნებები ღმად არის ჩვენში ძმამდა და თავის საკუთებს ithoven mudam ამისთვის ადამიანი ფაქტობრივად ხშირად წრუობს, ხშირად ამ პარდავნოს, ხშირად ცდილობს შენიღბოს აი ეს საკუთარი მანკიერებები და ის წარმოაჩინოს თავი თითქოს და მას ეს ვნება араხესიათებს. სინამდვილეში კი როგორც მინდა მამბი ამბობვი, ناقოფითა მათ და შეიძლება ისინიოდან. ناقოფი კიდე არის ყოველთვის როგორც გითხარით, ეგოიზმი სათავე ყველა მანკიერებებისა. ქრისტე ყასავლის ძმანოდადან რომ რომელსაც უყვარდა სული თვისი წალიწმინდოს იგი და რომელსაც ზუდე სული თვისი ამასოფოსა ცხოვრებად საუკუნო დაემარხოს იგი და სხვა ადგილასაც ამბობს რომ ცხოვარი რომ რომელი მოვალ ჩემ და და არ მოიძულოს მამაი თვისი დედაი თვის და წოლი თშვილი ძმანი დანი და მერმე ყვალად სულიცა თვისი ვერ ხელეწიფების მოწაფე ყოფა ჩვენ ეს არის ის, მინდა სიზღულილი და არაბית არ შემთხვევაში არ არის ეს მოყვასის სიზღულილი, ხო? ჩვენ არ უნდა მოვიძლოთ ხადია, არც მშობლები, არც და, ძმა, ძოლი, შვილი, მაგრამ, ოდესაც ჩვენ უპირატესობას ვანიშებთ ქმნილებას, ანუ თუნდაც ის მშობელი იყოს თუ შვილი იყოს, თუ დედა თუ ძოლი თუ მარი, და ამას უპირატესად ღმერთზე უპირატესად აღენებთ მაშინ ჩვენ ვხდებით ფაქტობრივად კერფთაყანის ცემლები. იმიტომ რომ აღღოთ ამცნებას ესეც გვია პირველს ყოვლეს უნდა თაყვანისცეთ ჭეშმარიტებით ღმერთსა და ეს წმინდა სიზმარი რაც უნდა ჩაითესოს ჩვენ სულში გამოიხატება სწორედ რომ სინანულით. ანუ ხურვალე სინანული არის ის რაც ar moogtsems <muchem> chuan sakutare tawh siqwarluis sahwalebas borwetis urwlebis vnebebis chodwashi daimorebshi qopnas sinanuli twar chuan zlierni sakutart tawthan ratkan kholod weqot sathno qmelts esaris chwenin nomer pirveli mowaleoba rom dawitswat misineba winai dan suli eri chhorbis kanonia რამდენადაც გვიყვარ ჩვენ საკუთარი თავი იმდენად გძूस ხმერთი და რამდენადაც გძूस საკუთარი თავი იმდენად გვიყვარს ჩვენ ხმერთი. ანუ აი ეს ჭეშმარიტი სიძულვილი არ შეបobs, ანუ ძმთა სიძულვილი, შესაძ ჩვენ ამ ყოველივე შევიძულებთ არა სიძულვილითა ბოროტის მიერთა, არამედ პირიქით ჩვენ ყველაფერს ამას ღვთისთვის ვაკეთებთ. ану ჩვენ გუნა ჩვენში ჩვენს მოთხოვნებს იმისათვის რომ სათნო ვიყო ღმერთს და დაвихმაროთ რაღაცნაირად ხელშეუწყოთ მოყვასაც უნდა გაუმთავისუფლდეთ ყველაზე დიდი სიავისაგან რასაც ეგოიზმი ეწოდება ძmainWindow და და სამწუხაროდ როგორც აღნიშნეთ მთელი ჩვენი ეს ცხოვრება ფაქტობრივად თავਸੀਂა ნებებებით და مانკიერებებით ქრისტიანებიც კი დღევანდელი ქრისტიანები, თუმცა პრო შეკრობილები ვართ აი ამ სენებით, ხშირად ვაღიაროთ უნდა ეს და როდესაც ხErrorReport სიყვარულის მცნებით რომელიც გვანდეთ საუბრმა რომ ვართ ქრისტიანები, მაგრამ არ GUIყავს წეშმარეთად არ ღმერთი, არც მოყვასი, არ გვაქვს ეს გაცნობიერებული ქრისტეს მოწაფეობა راسნიშნავს. თუმmet ეს დღევანდელ დროში. ამიტომ ვართ ჩვენ აი ესეთი ეგოისტები რაღაცნაირად ჩაკეტილები საკუთარ ცხოვრებაში და მით უმრეს ახალგაზრდა თაობა, ხო, ფაქტობრივად ამ კომპიუტერმა ისე დაგკუნა ეს ყველაფერი ჩაკეტა ესენი აი ამ თავის ეგოცენტრულ ჩარჩოებში, რომ ბავშვები მოზარდები აი საათობით დათენებენ, აღამებენ კომპიუტერთან და საჭმელიც კი აღარ უნდათ. ეს არის იმის გამოხატულება, რომ ადამიანი კარგავს მოყواسის სიყვალეს. ის იკეტება საკუთარ მეში, იმას ის სიამომლებს ამყარო და უჭირს. ამ უჭირს იყოს ცნებების შემსრულებელი, იმიტომ რომ ამას ღვაწლი ჭირდება და იგი ჩდрома თავისთვის მოყუჩებulat იმ ნებების დაგმაყופილებით, რომელიც სულ უფრო და უფრო ძლიერი ხდება. ნელათ კომუნდა მას urchevnia <muchos> და faktura durchevnia კი არ აღარ შეუძლია სხонаე და ცხოვრება თუ მას drovlat ar eshela zman da dan amito var chven egoistebi amito მთელი ჩვენი მთელობა უნდა იყოს მიმართული ეგოიზმის მოხსნისკენ რაც ხელს გვიშლის ჩვენ რომ გავხდეთ პიროვნებები და ქრისტეს ნამდვილი მეგობრები გნებავთ ნამდვილი მეუმრებიც კლასისტას ეს უსაფუძვლოის მოქალაკები და ვინც ამ ნებისაგან ეგოიზმისაგან თავისუფთება, ის ხდება ჭეშმარიტად ღვთის მოყვარე და ჭეშმარიტად კაცის მოყვარე სამუდამოდ. მერઠવા გვაკურთხოს და შეგვაძლებინოს დაདგუნვა ჩვენი مانქიარი ეგოიზმისა და აღსულება